მესამები იაგოს გამარჯობა იაგო. გამარჯობა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე ვთქვი რომ სერიოზული პრობლემები აქვს ხელისუფლებას, საერთაშორისო პარტნიორთან და ეთახმები ამ შეფასებას. Ну, ეს ფაქტია, მას ხედავთ მე მგონი და არა მხოლოდ საქართველოს ხელისუფლებას, მე მგონი ჩვენს ქვეყანას აქვს ზოგადად პრობლემები. ჩვენ ხელისუფლების გაუაზრებელი ქმედებების გამო დავკარგეთ როგორც ფინანსური, ანუ დავკარგეთ რისკ ქვეშ ვაყენებთ როგორც ფინანსური დახმარების მიღების შესაძლებლობას. რომელსაც ცოტა ხნის წინ ერთმანეთს უოცავდით და ამავდროულად დასავლეთში ჩვენი პარტნიორები მიხვდნენ იმას, რომ საქართველოს მთავრობას არანაირი სასამართლოს რეფორმა არ უნდა. ეს ზოგადად კარგია, იმიტომ რომ აქამდე ჩვენ ილუზიებში ცხოვრობდით და თავს ვიტყუებდით, თითქოს რაღაცა ტალღებს ვაკეთებდით რეფორმების და ეს რამე შველოდა და ამით ერთობოდა ყველა სხვადასხვა ფორმით ამ თავის მოტყუებით. ახლა კარგია, რომ ეს ამბავი, რაც ჩვენ ახამდე ვიცოდით ამ ქვეყნის მოსახლეობამ და ვისაც სისტემა გვაინტერესებს, გაირკვა და ზოგადად გასაგებია, რომ ამ ქვეყანაში ყველანი ვართ სადან ისეთი რისკის ქვეშ, და სასამართლო არ გვაქვს. რა შედეგები მოყვება ამას, ახლა უნდა დავაკვირდეთ. ჩემი აზრით, არ ამგონია, რომ როგორც თავდაჯერებულადაც არ უნდა გამოიყურებოდეს ხელისუფლება, არ ამგონია, რომ აი ეს რაც მოხდა გუშინ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება და დღეს რაც სასამართლოსთან დაკავშირებით ევროკავშირ მაგათი გავრცელდა განცხადება, მგონია რომ ძალიან სერიოზული პრობლემაა ამ ხელისუფლებისთვის და სამწუხაროდ ჩვენ ქვეყნისთვის. ხო, ხო, თუმცა მიხელ სარჯველაძე ამბობს რომ წინაპირობა რამაც შეიძლება ევროკავშირის დახმარების შეწყვეტის საფრთხე წარმოშვას არ არსებობსო. ზოგადად ენას ყველაფრის თქმა შეუძლია. ნებისმიერ სიტუაციაში სიტყვათა ერთობლიობა შეიძლება შეაგრო, მაგრამ ეს აზრს არ გადმოსცემს. აზრი მე მგონი ვიცით რაც არის, ამას გვართხილებდნენ, გვეუბნებოდნენ. ზოგადად ქართული ოცნება არ გამოირჩეოდა შარმშელის დოკუმენტის მიმართ მოწიწებით და ამავდროულად სუწინ ქონდა ეს აფარებული. ახლა მე მგონი გაირკვა, აღონ ჩვენთვის უცნაურად, მე არ ველოდი რომ ეს ამ ნაწილში გაირკვეოდა, სასამართლოს ნაწილში და ეს გამოიწვევდა ამხელა აჟიოტას. არ მეგონა რომ ქართული ოცნება ზოგადად მიუხედავად იმისა რომ რაღაცნაირად სასამართლოში თითქოს ყველაფერი ისე მიდიოდა როგორც მას უნდა და არც ეს არაფერს არ შეცვლიდა, იგამ რაღაც გათვალისწინება არსებითად. მაინც ასე მოიქცეოდა და ნუ იტყოდა რომ ხელმოწერამდე, შეთანხმების ხელმოწერამდე შეთანხმების ყველა პუნქტი უკვე ხონდა შესრულებული. ეს როგორც ჩანს ძალიან ცინიკურად გამოჩნდა და შესაბამისად მოსამართლეთა დანიშვნებიც არავინ გაატარა უყურადღებოდ. მე მაგრამ არ გამიხარდებოდა ასეთი არჩევნების მოსამართლეთა. ქართულად ვფიქრობს რომ აუხსნიან, ახსნადიო ეს ყველაფერი და აუხსნეთ ჩვენს ევროპელ კოლეგებს. ხო, ნახოთ, აგერ არის დრო, აუხსნიან თუ არ აუხსნიან, ყველაფერს ამას. ისე ვირწუნებია, რომ არაფერი არ დაგვირღვევია, რა. ამას ყველაფერი, აი წარმოიდგინეთ ჩვენ როგორ ვიქცევით, ჩვენ ვიქცევით, რომ აი ევროპელებმა არ გამოგვიჭირონ იმაში თუ როგორი ცუდად მოვიქეცეთ ცოტა ხნის წინ. ის კი არა, რა კარგად ვიქცევით, აი თავი მოვაწონოთ, არამედ არ გამოგვიჭირონ. ანუ შეჯიბრი მიდის, რომ ერთმა მეორე გამოიჭიროს და ორივე გამოსაჭერია. ის ხალხი კიდე თვალს ხუჭავენ, უნდათ რომ რაღაცნაირად სამიანი დაგვიწერონ. აი რაღაც კლასში ჩატოვება არ უნდათ მინიმუმ რუსეთის ჯინაზე. და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ კლასში ჩაგტოვონ. აი ეს ხელისუფლებაც და ოპოზიციაც არაკლებს ბევრს არაფერს. რეალურად ჩემი აზრით ძალიან ცუდი წარმოდგენა ექნება ჩვენს ქვეყანაზე ახლა იმ ადამიანებს. ახლა მე არ ვიტყვი იმას, რომ საქართველოსნაირი არსად არ უნახავთ. მილიონერი სიგიჟე ხდება მათივე ქვეყნებშიც, მაგრამ ჩვენ ახლა ერთმანეთთან რაც მოვაწყვეთ და სინამდვილეში ეს კონცერტი რო არის დადგმული, რომ ობიექტურად არც ერთი პატივს არ ცემს რეალურად, არც ერთ დოკუმენტს, არც ერთ შეთანხმებას, მაგრამ ერთმანეთს აბრალებს, რომ თითქოს სხვა არის რაღაცის დამღები. და ანუ არც ერთ რაღაც სიტყვას არ გააჩნია ფასი. რაღაცა სიტყვა შეპირდები. არც ერთი ასე ანუ ოპოზიციაც არ ცემს. ოპოზიციას ხელი არ მოუწერია საერთოდ. ასეს ნაწილს. ხო, ნუ ამ შეიძლება ხო პოზიციის ნაწილს მეორეს, მეორე ნაწილმა საარჩევნო ნაწილს არ დაუჭირა მხარი, რომელიც რაღაც თუ რამე შეიძლებაოდა იქ ეს ნაწილი იყო. აი, ვილაპარაკო. არ არის ეს ამბავი ასეთი ისეთი ცალსახა ევროპელებისთვის, რომ რაღაც ერთი მხარეა დამნაშავე სულ და მეორე არის. კი ბატონო, ვილაპარაკოთ ამ საარჩევნო თემაზეც, იმიტომ რომ ჩვენ თუ ხა შევხედავთ ცესკოს თავმჯდომარეობის კანდიდატებს, ვინც წარადგინა პრეზიდენტმა, საარჩევნო თემაზეც რატო ფიქრობთ რომ რაღაცა შეასრულა ხელისუფლება? ჩვენ შეიძლება 6 თვით მაინც მივიღოთ ის კანდიდატები, ვინც ხელისუფლებას სურს. ჩემი აზრით, მაგ კანდიდატში არ არის ამ საარჩევნო რეფორმის არც დადებითი და არც უარყოფითი მხარე. კანდიდატზე როცა ხარ დამოკიდებული რომ ის იყოს სანდო და წმინდა ადამიანი,
წინარი მათი მოსმენები შესაბამისად ახლავაკეთო დასკვნები არ მინდა. თუმცა არ გამორიცხავ იმას, რომ შეთანხმება მასზე ვერ შედგეს. და წარმოიდგინეთ, რომ ეს ხო იმიტომ არის ასე, რომ არავის არ უნდა მე შეთანხმება. ანუ არც ხელისუფლებას არ წარუდგენია ისეთი კანდიდატები, რომ ეტყობოდეს, რომ შეთანხმება უნდა. ისინიც ემზადებიან იმისთვის, რომ ექვსთვიანი კანდიდატი დანიშნონ თვითონ. ოპოზიციასაც ეს უფრო აწყობს ახლა იქიდან გამომდინარე, რომ ეს საფუძველი იქნება შემდეგი ლაპარაკო არჩევნების გაყალბებაზე კვლავ, იმიტომ რომ წინა ისტორია გეხნება, რომ ხო გეუნებოდით ისეთი კანდიდატი აერჩიეთ, რომ და მერე გააგრძელებთ არჩევნების შემდეგ. ოპოზიცია რაშვაში ახლა. არა, ეს პრეზიდენტმა როგორ დააკომპლექტა კომისია ხო ნახეთ არა. იქ უმრავლესობა მისცა გაუგვებელ ხალხს. ეს თავარი პრობლემაა, ვინც არ უნდა მოგესწავლებლებიდან ხო. არა, მესმის ვინც არ უნდა დაესახელებინათ, ეგრე იქნებოდა. თავარი პრობლემა რაც იყო ჩემი აზრით, იყო რომ ადამიანებმა აღმოაჩინეს, რომ ეს ისეთი თანამდებობაა, სადაც ბევრ ადამიანს არ უნდა სივის შეტანაც კი. იმიტომ რომ ის კომისია ილანძღებს. არა, რაღაცა, იმიტომ რომ ილანძღები. ილანძღები, თავარი ეს არის. თავარი ეს არის. მე არ ვიძახი რომ ეს იდეალურად შეარჩიეს. მაგრამ ხო ახლა უკვე კომისიის დაკომპლექტებაზე ეთყობოდა ხო რასაპირებდა ოცნება და სამწუხაროდ პრეზიდენტი აყვა ამ თამაშში ოცნებას. ჩვენ ნახეთ ხო, იქ რაღაც გპ-ის პროფესორას გონა უმრავლესობა იმაში რა ქვია. არა, მე მესმის, ყველაფერში მოყვებით, რომ რაც ის იყო, მაგრამ აი ვინმე კაშკაშა კანდიდატი თქვენ გინახავთ, ხო და ამიტომ არ შეიტანა ამ ხალხს. არა, ხო და აი წარმოიდგინეთ, თავი პრობლემა ხო მანდარი. შე რომ შეხედავა ესეთი კომისია, რაც არ იცი, რომ დაკომპლექტებულია იმიზნით, რომ ოცნებას ვინც უნდა ის გავიდეს, კან რატო შეიტანს ის არ შეიტანს. მე მგონი მარტო ეგ არ არის მიზეზი. მარტო ეგ არის. მაგრამ ის გეთახვები ხა ყველაზე მეტად ილანძღება ცესკოს. ანუ რა თქმა უნდა, რომელსაც რეალურად რანაირ ბერკეტი არა გარჩევნების გაყალბება. ყველა ვარიანტი არა მაინც ილანძღება. არ არსებობს ცესკოს თავმჯდომარე ასეთი წყოლია ისეთის ამნაირი ცნერიც ყველა გალანძღულა. შეიძლება გასალანძღი იყო ან არა, მაგრამ ხო აპრიორი იცი რომ აქ გაილანძღები. ხა პოლიტიკა ხო იგივეა, ეს მონათესავე დარგია. იცი რომ ამ დარგში აუცილებლად გაილანძღები. ანუ აი გამორიცხულია რომ აი რანგელოზიც რო იყო, რამეზე გაგლანძღავენ. ეს ძალიან ჩაულებრივი ამბავია. და შესაბამისად ეს რაღაცა ტიპის ფილტრაციაა სამწუხაროდ. და ამის გარდა კიდე სხვადასხვა პრობლემებია ამ პროფესიაში, როგორც იმ პროფესიაშიც ახლა ჩვენ საუბრობთ. ასევე პოლიტიკოსის პროფესიაში, ეს გავს პოლიტიკოსის პროფესიას, პოლიტიკურია თავისი შინაარსით. და შესაბამისად ჩვენ ვითხოვთ კვალიფიციურ კადრებს პოლიტიკოსის პროფესიაზე იმ რაღაცების ასატანად, რაც აქ ასატანია. და ნუ ბევრი კვალიფიციური ადამიანი თავს იკავებს მონაწილეობისგან. გასაგებია რომ ერთი ვინც დაასახელა ხელისუფლებამ და ჯერ არ მინდა მე მათზე რამე ვთქვა, სანამ არ გავიცნობ, მაგრამ ამავდროულად ახლა სუპერ ვარსკვლავი არ ყოფილა არც ერთი კანდიდატი, რომელზედაც ჩვენ ცალსახა შეგვეძლო აგერ რომ ჯდარიყავით და ახლა და თქმა რომ აი ეს კაცი იყო და ეს აირჩიეს. ხო და ამიტომ ვამბობ რომ ნუ ჩა თავიდანვე განწირული იყო პროცესი, ისე წარიმართა. არ ვიცი, მე არ გულია ცესკოს თავმჯდომარე აშვება ყველაფერს. მე ვფიქრობ რომ ან თქვენ ფიქრობთ რომ ახლა მაგალითად სხვაგან უნდა გავაკონტროლოთ ეს დანიშნოველი იგივე თქვა თუნც არის წარმოდგენილი კანდიდატს. ნუ თავი პრობლემა ისაა რომ ისინი მუშაობდნენ სწორედ ამ ცესკოში რომელსაც ოპოზიცია არენდობოდა. და თქვა თამაშოვან ეს ერთად მუშაობდნენ. თქვენ ფიქრობთ რომ საარჩევნო რეფორმა მაინც გატარებული იქნება? საარჩევნო თავმჯდომარე დანიშნავენ თუ არა? თავმჯდომარის არ არის საარჩევნო რეფორმა. თავმჯდომარე არის ერთი ნაწილი ამ რეფორმის. ჩემი აზრით არც თუ ყველაზე მნიშვნელოვანი. თუმცა დობის თვალსაზრისით ეს კარგი იქნებოდა ძალიან, ანუ კონსენსუსით რო ჩატარებულიყო, კარგი იქნებოდა, მაგრამ თამარჯვანია კონსენსუსით ავირჩიეთ, მე რა ვიცოდეთ, მაგრამ მაშინ ოპოზიციამ დაუჭირა ხალხს. საერთოდ იმის რა ქვია, არასამთავრობო სექტორის კანდიდატი? კი ბატონო, ანუ სააკაშვილის წარდგენილი. კი ბატონო. და წარმოიდგინეთ ახლა ვამბობთ, რომ ეს რაღაცა პანაცეა, კაცო, იქ ეგ ყავდა და არ გიშველა. შესაბამისად სხვაგან არის ხო პრობლემა. მე უფრო იმ სხვაგან გატარებული რეფორმების მჯერა. ახლა რაც თუნდაც შეიძლება გავაკეთოთ. ტექნოლოგიურ ნაწილში ყველაზე მეტად მათ შორის. ვიდრე იმისთვის რომ ჩვენ ახლა ავიპოვით ანგელოს, რომელსაც ჩავაბარებთ ცესკოს და ჩვენ არაფერს არ ხეინათ ვიქნებით, რომ ყველაფერი კარგად იქნება, ასე არ არის. კი ბატონო, თუ საბოლოო ჯამში შევხედოთ ეს პროცესი როგორ განვითარდება, ერთი მაყურებელი წერს, რატო დაუჭირეთ მოსამართლეების, ხო, თქვენ დაუჭირეთ მოსამართლეებს? ხო, აი ეგ ინდა მოყვე ისტორია, კაია რო გითხოთ ამისთვის. ხო, ამ თუ მასიაო, მაშინ რატო მიეცით ხო მოსამართლეების? მართალია ეს ადამიანი, უბრალოდ ახ მოყვები ისტორიას. აი წარმოიდგინეთ, რომ ის ჩხუბი რო იყო პარლამენტში. ჩვენ გამოვედით ამ ჩხუბის დროს, რომ დაიშალა ეს ხალხი და ჯერ კიდე რომ
ნაციონალური მოძრაობის და ლელოს ხალბატონებს ჰქონდათ დაკავებული ტრიბუნა, ამ დროს გამოვედით ჩვენ ოფისი გვაქვს პარლამენტის უკან. იქ წამალით ოფისში და უყურებს ტელევიზორს პარლამენტის ოფისში. ამ დროს ფეისბუქზე მომდის ნანუკა ჟორჟოლიანის ტაგი. ნახე ხსნი რა არის და ლანძღავს იმასთან დაკავშირებით, რატო ვარ დარბაზში ახლა და რატო შეუსვე კორუმი ქოცებს. საერთოდ არ ყოფილვართ დარბაზში. ბარათი ჯიბიდან არ ამოგვიღია. ანუ ფიზიკურად შეგიძლიათ ნებისმიერ ადამიანმა გადაამოწმოს. აი გადის იქ არ ვზივართ. არ ვართ იქ. ოფისში ვიყავით. საერთოდ ამ დროს თავარზე გასულა თურმე სიუჟეტი, სადაც ჟურნალისტი ამბობს და მე მეყვი ჩემ ფეისბუქზე ზავდე, როგორ შეუკარით ქოცებს ის რა ქვია კორუმი და რომელსაც 77 ადამიანი ჭირდებოდა და ისინი არ იყვნენ 77. საერთოდ 87 ადამიან თუ 86 ადამიანმა დაუჭირა მხარი ამ რაღაცას ესწრებოდა იმ დღეს. ჩვენ საერთოდ არ ვიყავით, არც კიდევ რეგისტრირებულ ვართ. აი თავიდან ბოლომდე ხო ყველაფერი ტყუილია, რომ ან კორუმის პრობლემა ქონდათ ქოცებს, არც ეგ არ გქონიათ. თვითონ შეეძლოთ აეღოთ და დაინიშნათ ვინც უნდათ. არანაირი პრობლემა არ იყო. 76 კაცი რო ყავთ ქართულოსნებას, თქვენ ჩემზე კარგად იცით. ჩვენ საერთოდ არ ჩავრევული ვართ. ეს დაგვაბრალა თქვენმა კოლეგებმა სხვა ტელევიზიიდან. ბოდიშიც არავის არ მოუხდია და ასე არის დაბნეული ხალხი, რომელიც ლანძღავს იმის გამო, რაც არ ჩამიდენია გეგონება. ჩემი ცოდვები მაკლდეს, რომ სხვა რამე ფუნქცია გირჩი მოსამართლეების. არც კი ყოფილვარ, არც ერთი ჩვენი წარმომადგენელი შეგიძლია ეს ყველაფერი გადამოწმებადია. ეს იყო ტყუილი ფიზიკურად კონკრეტული ტელეკომპანიის მიერ. ჩვენ თუ ახლა შემოჯამებთ ამ ცესკოს თემაზე, რასაც აპირებს ოცნება და უკვე ცხადია თავმჯდომარის რაც გააკეთა მოსამართლეებთან დაკავშირებით, შეგიძლია ვთქვათ, რომ მიშელის დოკუმენტი არ შეასრულა ოცნება. არა, მიშელის დოკუმენტი გააჩნია, როგორ შეხედავთ. აგერ ევროპელები და ამერიკელები ეუბნებიან ფაქტობრივად. დღეს ხო გამოქვეყნდა იქ, რომ 19 აპრილის შეთანხმება არსებითად არის დარღვეული. ხო, მე ხო არ ვიგონებ იქ წერია, ხო? მე უბრალოდ არ მეგონა, რომ ამას სამართლოზე იტყოდნენ. თავარი პუნქტები ამისი, ამ დოკუმენტს არის აწი შესასრულებელი. ანუ ეს პირველი საარჩევნო და სასამართლო ყველაზე უმტკივნეულო პუნქტები იყო. აუ, თავარი რა არის? თავარი არის საკონსტიტუციო ცვლილებები. там товари არის 53%-იანი ბარიერი. ეს ორი არის თავარი ამ დოკუმენტში. ჯერ ეს ორი არ და საერთოდ არ დაწቀებულა საკონსტიტუციო შესრულება. 53%-იანი ბარიერი სად უნდა ჩაიწეროს? 53%-იანი ბარიერი რო ჩაიწეროს, რა რო შედგეს? ანუ ამ პუნქტში ხო წერია ეს? ჰა? და არჩევნებზე მოხდეს. ო, მანამდე რამე საჭიროა კიდევ დოკუმენტის გაფორმება ამ თემაზე. არა, დოკუმენტის გაფორმება რა შეიძლება? არა, სად უნდა ჩაიწეროს კანონში? არა, ხელშეკრულებაში წერია, მაგრამ ხელშეკრულებაში სხვა რაღაცებს ხო წერია და ქოცები ხო არღვევენ. თქო ხო იმკითხეთ, ხელშეკრულება დაერღვა თუ არაო? არა, ხელშეკრულების პუნქტები ირღვევა ახლა კი არა, ადრეც ირღვეოდა. მაგრამ ხელშეკრულების არსებითად დასარღვევა ჩემი კრიტერიუმებით. არის ეს ორი საკითხი. ანუ არჩევნები ერთი გავიარეთ, როგორც გავიარეთ, ისე გავიარეთ. სასამართლოს იმედი მე არ მქონია აქამდეც. ქართულ მოწმემამ მეგრევე გამოაცხადა, რომ ჩვენ ეს უკვე შესრულებული გვაქვს ხელმოწერის დროს. და ამას აცხადებენ სხვათაშორის, ამას ჰაერზე კი არ აცხადებენ. ის ხალხი, რომელიც სიტყვაზე დღეს ხელისუფლების კრიტიკოსია, არასამთავრობო სექტორი, ყოფილი საპარლამენტო ოპოზიცია და ასე შემდეგ, ვინც პარლამენტში წინამოწვევაზე იყვნენ, ქართული ოცნება საუბრობს, რომ ჩვენ მათთან ერთად გავიარეთ ეს კანონი, ეს ისინი, რა ქვია, ცვლილებები, რაც აქ წერია ამ შეთანხმებაში და ეს გადავიტანეთ კანონში. ამას დაეთანხმნენ მაშინ არასამთავრობო სექტორიც და ოპოზიციამ რაღაც სულ სხვა მოტივი მოიმიზეზა მაშინ ამისთვის, რომ მხარი არ დაეჭირა, მაგრამ ამ კონკრეტულად ამ დებულებებს, რომელიც აქ ჩვენ გვიწერია, იმას ესენი მხარს უჭერდნენ. ასე მაშინ რატო ამბობს ევროკომისია? ხო, ახლა ერთადერთი არ შესრულდა. არა, იმდენ მოსამართლეების დანიშვნა არ შეჩერდა. პრობლემა იმაში მდგომარეობს, სანამ სიტყვაზე რაღაცა სხვა წეს არ მოიფიქრებდით 2-13-ით პარლამენტში. მაგრამ აქამდე მოსასრული გზები რა, რაც იყო სასამართლოს დანიშვნაზე. ეს მაჩორის რეკომენდაციების გათვალისწინებით არის მიღებული. მე რო არ ვეთანხმები, მე რო ვამბობ ეს ყველაფერი სისულელია. არასამთავრობო ორგანიზაციის ორგანიზაციების რეფორმა არ ტარდება რა. არა, რეალური შესაძლებლობა არ არის მნიშვნელოვანი. რაც უთხეს, ქოცები იმას ატარებდნენ აქამდე, გესმით? ეს სხვადასხვა დროს ხდებოდა ასე. თქვენ ახლა ხედავთ ოპოზიციონერებს, ზოგადად ოპოზიციონერებს, რომელიც თავის დროს იყვნენ ქართულოცნებაში. სასამართლო რეფორმაზე მხარი აქვს კაცო დაჭერილი. ტალღებში მონაწილეობდნენ ფიზიკურად არასამთავრობო სექტორის ხალხი, რომელიც ქოცებს აგინებს ახლა. ამ კონცეფტთან ერთად მიღებულ ცვლილებებს რომ ხარს უჭერდნენ და ტაშს უკრავდნენ. როცა ჩვენ ამბობთ რომ ეს არ არის საკმარისი, სხვა გზით უნდა წავიდეთ. ავიგეთ, მაგრამ ანუ ახლა ეს ქართულ ოცნება რითი ახურებს ეგეც რომ იცოდეს? მო ყოველდღაც იცოდეს. ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია საბოლოო ჯამში და რატო გიკურთო ამაზე გაჭედა? არა, სამშენის თემა არ ყოფილა ეს. ევროპამ ამაზე გაჭედა რა. არა, ევროპამ კი გაჭედა. ნახეთ როგორია. ჩვენ ხო საარჩევნო თემაზე ვკამათობდით. საარჩევნო თემაზე შეიყო ჩამოსული ის კაცი. სასამართლო თემას ამხელა ყურადღებას რომ მიაქცევდა, უბრალოდ არ ველოდით. შესაბამისად არც ქართულოსნება არ ელოდა ამას, მაგრამ რაც იმ კაცმა თქვა იქიდან
ფაქტობრივად რაღაცები მართლა შესრულებულია იქ რომ ვესწრებოდით ჩვენ შეხვედრას სადაც სხვებიც იყვნენ რაღაც ნაწილი მართლა წერებით თავიდან ხო არ ჩაწერ რაღაც ნაწილი შესასრულებელია მაგრამ თავარი თემა რაც იყო რომ მოსამართლეების დანიშნვა ამ წესით ეგ იყო პრობლემური თუმცა ეს ორი საკითხი მოსამართლეები და საარჩევნოებისა უფრო ნაკლებად მნიშვნელოვანია და ვიდრე დანარჩენი ორი თავარი არც მანამდე ამაზე კამათი ნაკლებადია რატო სასამართლო რატოა ნაკლებად მნიშვნელოვანი არავის არ უკამათია ამ დისკუსიების დროს სასამართლო ყველაზე მნიშვნელოვანი არა მაგას ხო ასე რომ უყურებ მთელი ოპოზიცია ამ საკითხს მაგითო არა მე რა შენ საერთოდ არ ანუ არ გინდა გაიგო მე როგორ უყურებ სასამართლოს უბრალოდ მე მგონია რომ რა ჩამიშელის დოკუმენტში წერია ის არ უშველის სასამართლოს რომ წახსრულდეს გესმის არ უშველის ამიტომ ამისი არასდროს არიან ცუდი არა კი ბატონო არა ჩამიშელის დოკუმენტში ოპოზიცია იმას აწვევოდა რა ქვია ვადავდელი არჩევი როგორ დანიშნულიყო და არა იმას სასამართლოს სასამართლოზე არ იყო ის კაცი ჩამოსული ის კაცი ჩამოსული იყო არჩევნებში ის კაცი ამ ჩამოსული იყო რომ შეთანხმებულიყავით და რასაც მოითხოვდით მოითხოვდით იმაზე იქნებოდა შეთანხმება სასამართლოში ოდნავ მაინც რამეზე რო ილაპარაკოთო რაღაცა მოგცა ბონუსად ამით ეშველება სასამართლოზე კი არ უთქვია ხო იმიტომ რომ თქვენ არც არ ეთხოვდა ოპოზიცია არა ინტერესებს ოპოზიციას სასამართლოს მარტო ვადავდელი არჩევნები აინტერესებს არა ეს იყო საარჩევნო კამათი ის ხო არისო ჩვენ ხო რა გვინდა ქართული ოცნებისგან ამის გამოფენა ხო არისო ამ კამ საარჩევნო პროცესში ხო შეიძლებაოდა ეს მოგეთხოვათ ნუ ახლა ეგრე შეგიძლია მოითხოვ კანაფის ლეგალიზაციას მაგრამ არჩევნების შალმეშელის დოკუმენტთან რა შუაშია არა კანაფის ლეგალიზაციას ან დაუჭერდა მხარს ან არა ევროპა და აი აქ სხვა საკითხი არა ანუ მაგას გეუბნებით რაღაც საკითხები იყო რომელიც პირდაპირ ეხებოდა არჩევნებს რაღაც საკითხები იყო რომელიც ირიბათ ეხებოდა არჩევნებს სასამართლო აქ მოხდა იმის გამო რომ სასამართლო ვერ შეძლონ დობის მოპოვება პოსტსაარჩევნო პროცესში ამიტომ ამ ხალხმა საარჩევნო კონტექსში გაითვალისწინეს ისიც რომ სასამართლოც რაღაცა ისეთი ყოფილიყო საარჩევნო დავების განსახილველად მომავალში რომ სიტყვაზე ჩვენ თვითონ გადაგვეწყვიტა ვინ არის ხელისუფალი და ვინ არ არის ხელისუფალი და ვიღაცას რაღაც ამ დასაკვენი ყოფილიყო თუმცა მთავარი თემა რის გამოც ანუ ეხლა ფიქრობ რომ შენ სხვა პუნქტები იყო ხო კი ბატონო მაგრამ ფიქრობ რომ შეიძლება ეს საკონსტიტუციო ცვლილება რასაც ჭირდება ანუ ბარიერის დაწევას გულისხმობ ხო ამასაც ზეც გადაგვაგდონ შეიძლება არა მე საერთოდ არაფერს არ გამოურიცხავ ქართული პოლიტიკური სპექტრიდან გამომდინარე ყველაფერი შეიძლება 43% არ გადავგდივართ მე სხვა წერილზე რომ გეკითხებოდი 43%-ის თემა რომ თუ ვერ აიღებს 43%-ს ინიშნება ადამიანი რაც ეს სადმე კანონში უნდა ჩაიწეროს კიდე არა კანონში არ მარტო შეთანხმების თემა სადღაც ჩაიწეროს ხალხი. არ ვიცი, ამიტომ გეკითხები გამიგვიდა, კიდე რაღაც შეთანხმება ხო არის ამ თემაზე. უბრალოდ არჩევნები რომ დამთავრდება, შენ ეჭვი გაქვს რომ 43%-ის ნაკლები თუ აიღოს, ოცნება მაინც არ დანიშნავს ადამიანს. აი წარმოიდგინე, მოდი. მაინც არ დანიშნავს ადამიანს. არა, არა, მე ზოგადად გონია. და იტყვის რომ აღარ მაინტერესებს. არა, არაფერს არ გამოურიცხავ, მაგრამ როგორ შეიძლება რამე გამოურიცხო. მაგრამ წარმოიდგინე, შენ თუ ოპოზიცია მანამდე არაფერში არ მონაწილეობ, არაფერს ხელს არ აწერ. ფიზიკურად ევროპა მოკვე იცის რომ რავი, შენც რაღაც შენი იმედიც არ შეიძლება კონდეს არავის. ფიზიკურად, ანუ შენ იმაზე უარესი და არ ნაკლები არ ხარ ყოველ შემთხვევაში. ხელისუფლებას ეს თუ იციან შენზე. ამ დროს რო რავი სიტყვაზე მოხდა ეს რო ხოცემა ვერ აიღეს 43%. და ამობენ რომ რავი რატო ჩავატაროთ თავიდან არჩენ ამათ მაინც ყველაფერი დაარღვიეს და ყველაფერი ფეხებზე კი და მთელი ეს პროცესი. საერთოდ არც კი შემოვიდნენ სამუშაო პროცესში. სუჩხუბი და დავიდარება იყო. ანუ ამითი თვითონაც დაზიანდებიან, იმიტომ რომ ოპოზიციასთან კი არ არის ეს დადებული. მარტო ევროპა იქ ხელმომწერი და მთელი ამბავია და ასე შემდეგ. მაგრამ გამორიცხული ხო არაფერი არ არის. შენ ხო არ გამორიცხავ ახლა ხო როიცოდე, რომ აი 100%-ით სიცოცხლეს დადებ თუ არა, ხოცემზე აი 43% რო ვერ აიღონ 100 ზამე. ხო არ დადე. არა, ხო ვარო, ვერ დავდებ. ხო და მეც ხო მაგას ვიძახი და იმისთვის რომ ეს 43% უფრო რეალური იყოს. ოპოზიცია ხო უფრო ახლოს უნდა იყოს ამ თავის 43%-დან და დანარჩენ ორ პუნქტთან. შენ თუ სულ იმას ოპოზიციაზე ვილაპარაკოთ უბრალოდ და ხელისუფლებაზეც, კაცო, ხელისუფლებაზე უბრალოდ ყველაფერს არღვევენ, ანუ ყველა პუნქტს ხელისუფლება შეასრულებს ცუდად. ცუდად ასრულებს. მაგრამ ეს ორი პუნქტი ისეთია, რომ ანასე უნდა ქნა, ანისე უნდა ქნა. ახლა ამ ყველა პატარა ორ პუნქტზე იმხელა დავიდარებაა გამოწეული. რომ ფაქტობრივად ერთი რადიო მსმენელი რეკავს და გეკითხება, რომ დღეს რაც ხდებაო, ეს პრობლემებიო თქვენი ელისაშვილის ბრალი ხო არა, პირველი რომ შევარდით პარლამენტში. პირველი მე არ შესულარ, მე შემასწრო. რა შეხვედითო რა საერთოდ? არა, რა შუაშია, კაცო, ელისაშვილი და რაღაც ანუ თუ სახელს ვარქმევთ, მოდი მე გეტყვით ვისთან ერთად შევედი პარლამენტში. შარლ მიშელის ხელმომწერ პარტიებთან ერთად. ნომინალურად დავაგვიანე 15 წუთი დარბაში. ყველა ესენი შიგნით იყვნენ. და ისა რა ქვია, მე შევედი იმედი ჟურნალისტ ვეუბნები რომ შემასწრეს მეთქი. შეგიძლიათ იმედის იმ დღის სიუჟის გადაცემა ამოიღოთ და ნახავთ. ამიტომ ჩვენ და ელისაშვილი არაფერშუაში არ არის. ელისაშვილი ჩემამდე რამდენიმე თვით ადრე შევიდა, მაგრამ დღეს როდესაც ტელეოპოზიცია იქ არის შესული. დღეს ტელეოპოზიცია ელისაშვილს რაღაც დააპროვა. დიდი ნაწილი კვლავ ბოიკოტს აცხადებს. 5 ივლისის თემიდან გამომდინარე. Ну მე ვფიქრობ, რომ თუ ბოიკოტი უდოდათ მოსამართლეებზე გამოეცხადებინათ, უფრო გაუგებდა ევროპა, მაგრამ აი ამას როგორ აფასებ და რამდენად რეალურია, რომ ამ ბოიკოტმა კვლავ რაღაც თქვათ იმუშავოს. არა, მე ჯერჯერობით ხუნდა გავიგო რა ბოიკოტია ეს. ანუ ამ ხალხი, ეს ხალხი პარლამენტიდან არ გამოდიან. თქვენს რომ რაღაც კონსტიტუციაზე, რაღაც სერიოზულ საკითხებზე რაც გვაინტერესებს, რომ შემოვალთ ხარს დაუჭერთო. სხვა დროს არ მოვალთ.
Ну, ასე იგი გამოდის, რომ რაღაც რაც მნიშვნელოვანად მიგაჩნია, იმ საკითხზე დადიხარ. პარლამენტის წევრი ხარ. ხელფას იღებ. შენობაში დადიხარ. რა ვიცი, პრივილეგიები რაც გექნება, სხვა იმით სარგებლობ. აი, ზახირო ბოიკოტი ვარო. მე ასეთი ბოიკოტების ამჯერა. ანუ ფიზიკურად ამჯერა, რომ ახლა ამაზე ხალხი შეწუხდება, უი მე დედა ესენ ბოიკოტი ყობდა ნახე, როგორ წუხდებიან ჩვენს გამო, ხალხის გამო, რომ არ დადიან სტომებზე. ამას რო დადებითი შედეგი ექნება, მე მაგის ამჯერა. მე მგონია, რომ ჩვენ ახლა პირიქით უნდა ვაჩვენოთ პარლამენტში რა არის გასაკეთებელი და რისი გაკეთება შეგვეძლება ჩვენ რო ვიყოთ უმრავლესობაში, ოპოზიცია პირობითად და რას არაკეთებს, რა შანსებს უშვებს ხელიდან ხელისუფლება. ეს გვაქვს სათქველი და არა ის, რომ ხელი ჩავიქნიოთ და გავიქცეთ პარლამენტიდან. ეგ ისეთია, რომ რა ვიცი, ამომრჩევლებს მოუწოდებ და ქვეყნიდან წადიო. იმის გამო, რომ ქვეყანა არ მოგწონს, იმიტომ რომ პარლამენტი არ მოგწონს, პარლამენტიდან წადი, ან გადი, ან რაღაცა ქენი, ნიშნავს ქვეყნიდან წადი. ეს ხო სწორი არაა. როცა ხედავ, რომ შეთანხმებასაც კი არ ასრულებს ევროპასთან, ევროპის შემოვლობით, შუამავლობით დადებულ შეთანხმებას კი არ ასრულებს. და რის იმედი შეიძლება ქონდეს? იმის იმედი შეიძლება ქონდეს, რომ ეს ძვირი დაუჯდეს, თუ იქ იქნები და უკეცად მოიქცევი. ეს ამას იმიტომ არ ასრულებს, რომ ოპოზიცია არ არის კოორდინირებული, არ არის ერთიანი, არ გააჩნია პრინციპები ზოგადად. ანუ ახალ ბრძოლის მეთოდების ვერ იგონებს იმისთვის, რომ წარმატებას მიაღწიოს და ჩარჩენილია 90-იან წლების ამბებში. არ ამბობს, როგორი საქართველო უნდა რისთვის იბრძვის. მათი გამარჯვების შემთხვევაში ვინ იქნება მთავარი? რა როლი ექნება მიშას, რა როლი ექნება გრიშას, რა ვიღაცას? აი ეს ხო ამ კითხვაზე თუ პასუხი არ აგაქვს. ხო, ნუ ორ ჩვენ დრო ამოგვეწურა ორ კომენტარს აკითხა უბრალოდ. ერთი წერს ამ კაცის გარდა სიმართლეს გონი არავინ არ ლაპარაკობს. მეორე წერს იაგო აგვიხსენდი ვინ ხარ ოპოზიცია თუ ოცნება მესამე პირში რატომ საუბრობ ოპოზიციაზეო? აი, იმიტომ რომ კარგი კითხვა უპასუხებ. იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად მე არ უყურებ რაღაცა როგორც ხელისუფლებას, როგორც ბოროტების წყაროს და ამ ჩვენს ოპოზიციას, როგორც სიკეთის წყაროს. მე უყურებ ამათ ზოგადად როგორც პოლიტიკურ მოცემულობას, რომელიც არსებობს ქვეყანაში. ორი მხარე, სადაც ერთი ჩავღაუჭებულია ხელისუფლებას და მეორე იბრძვის, რომ ჩაევღაუჭოს ხელისუფლებას. არც ეს არ გააჩნია კონკრეტული პრინციპები და სურვილები, თუ როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანა. ან რა უნდათ ზოგადად, ანუ ვერც ნათმოძრაობაზე ვერ თქვი რა უნდა, ვერც ქართულოცნებაზე ვერ თქვი რა უნდა. გარდა ამისა, რომ ორივეს უნდა ძალაუფლება. მე არ მინდა ასეთი ვიყო და თქვენ ესე მიცნობდეთ. ისეთ ადამიანად, რომელსაც არ იცის რა უნდა და უბრალოდ თავარია ხელისუფლება ძალაუფლება ჩაიგდოს ხელში. ახედან გამომდინარე, გამომდის ისე, რომ ორივეზე თანაბრად ლაპარაკობ. ეგეთი განწყობა მაქვს ბუნებრივად. ოკეი, მადლობა დიდი. იაგო ხვიჩია იყო ჩვენს თუ